სოფლის მეურნეობის მინისტრმა მალაიზიის საპარლამენტო დელეგაცია მიიღო. ოთარ დანელიამ სოფლის მეურნეობის დარგის პრიორიტეტებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანას მნიშვნელოვანი საექსპორტო პოტენციალი აქვს. შეხვედრაზე აგრარული დარგის იმ მიმართულებებზეც ისაუბრეს, რომელიც მიმზიდველია ინვესტიციების განსახორციელებლად. მალაიზია არის ჩვენთვის ძალიან საინტერესო ქვეყანა. ეს არის საკმაოდ ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყანა და შესაბამისად არის ძალიან ბევრი ურთიერთობის გაუმჯობესების შესაძლებლობები. მათ შორის, რა თქმა უნდა, ვაჭრობის ნაწილში ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი პოზიციები აგროსასურსათო სექტორის ექსპორტის ნაწილში, რითიც მალაიზიის მხარე არის დაინტერესებული და ჩვენს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ გვაინტერესებს, რაც მათ შეუძლიათ შემოგვთავაზოთ.